გაეროს გენერალური მდივნის გაფრთხილება მსოფლიოს გლაზგოში მიმდინარე კლიმატის ცვლილების სამიტზე ანტონიო გუტიერეშმა აღნიშნა, რომ მსოფლიო საკმარისად სწრაფად არ რეაგირებს გლობალურ დათბობაზე. მკაცრი გაფრთხილებით იყო გამორჩეული ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრიც. ბორის ჯონსონის თქმით, კლიმატური კატასტროფის თავიდან ასაცილებლად მსოფლიოს ცოტად რო რჩება. კლიმატის ცვლილებას საბოლოოდ ყველა ვიგრძნობთ, ზოგიერთი პროცესი უკვე შეუქცევადია. ნუ თუ ასე უნდა დასრულდეს ჩვენი ისტორია, ყველაზე ჭკვიანი არსებების ადამიანთა ისტორია. ნუ თუ ისევ ადამიანურმა ხასიათმა უნდა დაგღუპოს. დღევანდელი ახალგაზრდობა ის თაობა, რომელიც გლობალური დათბობის სასტიკ შედეგებს იგრძნობს და იქნებ ამის გამო მაინც ვიმოქმედოთ და ხელახლა დავწეროთ ჩვენი ისტორია. ეს ტრაგედია ტრიუმფად უნდა ვაქციოთ. ბოლო 6 წელი კაცობრიობის ისტორიაში აღრიცხული ყველაზე ცხელი 6 წელიწადი იყო. წიაღისეულ საწვავზე ჩვენს დამოკიდებულებას კაცობრიობა განადგურების ზღვარზე მიხავს. ბუნებას აღარ უნდა მოვეპყრათ ისე როგორც ტუალეტს. დროა შეწყდეს ბურღვა და წვა, რადგან ჩვენ საკუთარ საფლავებს ვითხრით. პლანეტა ჩვენ თვალწინ იცვლება. დნება მყინვარები იმატა ზღვის დონემ. ოკეანეები სწრაფად ცხელდება. ამაზონის ტყე იმაზე მეტ ნახშირბაც გამოყოფს, ვიდრე შთანთქავს. ჩვენ კლიმატური კატასტროფისკენ მივემართებით. ჩართულია და დრო ძალიან სწრაფად გადის. რეკორდული სისწრაფით ვაფრქვევთ ატმოსფეროში ნახშირბადის დიოქსიდს. 2 გრადუსით მატების შემთხვევაში საფრთხე შეექმნება საკვების მარაგს ასობით მილიონი ადამიანისთვის. 3 გრადუსით მატება და კიდევ უფრო გახშირდება ტყის ხანძრები, ციკლონები. 5ჯერ ხშირი იქნება გვალვები. 4 გრადუსით მატება და სამუდამოდ დავემშვიდობებით ისეთ ქალაქებს, როგორებიცაა მაიამი, შანხაი, ალექსანდრია. ყველაფერს ტალღა გადაუვლის. აპოკალიფსის საათზე შუაღამეს 1 წუთი აკლია. თუკი დღეს არ ვიმოქმედებთ, ხვალ ჩვენი შვილებისთვის უკვე გვიან იქნება. შოტლანდიაში საქართველოს დელეგაციის პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტის პირველი დღე საკმაოდ დაატვირთული იყო. შედგა არაერთი მაღალი დონის შეხვედრა, მათ შორის ანგელა მერკელთან, შარლ მიშელთან, ასევე EBRD-ის ხელმძღვანელთან. ეკონომიკისა და სამიტის ცენტრალური თემის კლიმატური ცვლილებებით გამოწვეული საფრთხის გარდა საუბარი იყო პოლიტიკურ საკითხებზეც. უშინვე საქართველოს პრემიერ-მინისტრი სიტყვით გამოვიდა. Ბატონო პრეზიდენტო, ძვირფასაღმა დელეგატებო, ქაბუტრებო და ბატონებო, ქართული ხალხის და გაეროს კლიმატის ცვლილებების 26 კონვენციის მსოფლიო ლიდერთა სამიტში დიდი ჩემი დელეგაციის სახელით მაქვს პატივი მოგიმართოთ და მადლობა გადაუხადოთ გაერთებულ სამეფოს იმ თავდადებული შრომისთვის, რომლითაც ყველანი შევკრიბა და ეს სამიტი რეალობად აქცია ახალი კორონავირუსის პანდემიიდან მომდინარე გამოწვევების ფონზე. ყველასთვის ცნობილია, რომ ჩვენი საარსებო გარემოცვალებადია. ულამაზესი მთების, მყინვარწვერების და მდინარეების მქონე კავკასიის მყინვარების 40% უკვე დაიკარგა. მხოლოდ ბოლო 2 წლების განმავლობაში დანაკარგების ტემპი აღმოსავლეთ საქართველოში მე-20 საუკუნის ბოლოს გაკეთებულ პროგნოზს გასცდა. ჩვენ სრულად ვიზიარებთ იმ განგარს, რომელიც გაეროს გენერალური მდივნის კლიმატის ცვლილების სამთავრობოთა შორის საბჭოზე წარმოდგენილ ახლოს ანგარიში ასახული როგორც კაცობრიობის საგანგებო გარდაუვალი საფრთხე. ხსენებულ ანგარიში აშკარად მხატვრით არის გაცხადებული, რომ ეროვნულ დონეზე ყველა ქვეყნის მიერ ნაკისი ვალდებულებები ერთობლიობაშიც არ არის საკმარისი ატმოსფერული სასათბურე აირების შესამცირებლად და საშიშზე დაბალ დონემდე დასწევად. და რომ მეტი ამბიცია და ძალისხმევა საჭირო თუ გსურს პარიზის შეთანხმებაში განსაზღვრულ ტემპერატურის გრძელვადიანი მიზნები დაკმაყოფილდეს და გლობალური კატასტროფა თავიდან იქნეს აცილებული. გამოწვევები ნათელია და მათი გადაწყვეტის გზებიც ცნობილია. ამ გამოწვევებს თვალი უნდა გავუსწროთ და გავზარდოთ ნაკისი ვალდებულებები, რათა მეტად ნაყოფიერი, სტაბილური და გამძლე საზოგადოებები გვყავდეს. ინვესტიციები სუფთა ენერგიაში, კლიმატზე მორგებული, სოფლის მეურნეობა და მეტად ადაპტირებული შესაძლებლობები ის კრიტიკული ნაბიჯებია, რაც შეამცირებს ემისიას და ჩვენ საზოგადოებას მოამზადებს კლიმატის ცვლილებების გარდაუვალი გავლენისთვის. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ გაეროს გენერალური მდივნის ძირითადი რჩევები, რათა ჩვენი პლანეტა დედამიწა დავიცვათ და ჩვენ საერთოდ დღის წესრიგად ვაქციოთ ეს მიზანი. ამ სულისკვეთებით საქართველოს 2030 წლისთვის კისრულ ვალდებულებას 1990 წლის დონესთან მიმართებით სასათბურე აირების ემისიის ნახევარზე მეტი შემცირებაზე, კლიმატის ცვლილებას სადმე ადაპტირებული შესაძლებლობის გაცნობიერების გაღრმავებაზე, საერთაშორისო პარტნიორების საშუალებით. საქართველოს მთავრობას მკაფიო და ნათელი ხედვით აქვს შემუშავებული განვითარების გეგმა 2030 წლისთვის, რომელიც იდეალურად შეესაბამება გაეროს მდგრადი განვითარების დღის წესრიგს 2030 წლისთვის. თავის მხრივ საქართველოს დასახულ მიზანს მიაღწევს განახლებადი ენერგიის სექტორში დივერსიფიკაციით, ქარისა და მზის ენერგიის წყლის გაზრდით, საერთო ენერგეტიკულ ბაზარზე, ქვეყნის ურბანული მობილობის ტრანსფორმაციით, დაბალ ნახშირბადიანი მიდგომების დანერგვით, მშენებლობის, მრეწველობის და ნაჩვენების მართვის სფეროში.
კლიმატზე მორგებული ტექნოლოგიებისა და სერვისების განვითარებით საქართველოს დიდებული ტყეების მიერ ნახშირბადის დაჭერის უნარის გაზრდით. რა თქმა უნდა, აქ იმიტომ ვიმყოფებით, რომ არც ერთ ჩვენგანს შეგვიძლია ამ გამოწვევებთან გამკლავის უნარი ცალკეულად. მთავრობების, ინდუსტრიების, აკადემიური წრეების, დარგის პროფესიონალთა, ტექნიკური ექსპერტთა და დაინტერესებული წრეთა ლიდერები ნებისმიერი ქვეყნის და რეგიონის ყველა თემში აერთობლივად უნდა მოქმედებდნენ კლიმატის კრიზისის გადასაჭრელად და ამისთვის დაბალ ნახშირბადიანი და მედეგი ეკონომიკური პოზიციები უნდა ჩამოყალიბდეს. პატარა და დიდ ქალაქში თუ სოფელში დღეს ყველამ უნდა დავდოთ პირობა ჩვენი ახალგაზრდების და მომავალი თაობების წინაშე, რომ პლანეტა დედამიწას გაუფრთხილდებით და შევინარჩუნებთ. ეს კამაც არ ექვემდებარება და ვალდებული ვართ მიმოქმედოთ. და ბოლოს, ნება მიბოძეთ ამის, რომ ეს სამიტი კრიტიკული მნიშვნელობისაა ჩვენი ეროვნული და რეგიონალური ინტერესებისთვის. ყველა ქვეყნის თანაბარი გეოგრაფიული წარმომადგენლობა, სუვერენული თანასწორობა და ღირსება გაეროზირეული ფუნდამენტური პრინციპებია. საქართველოს სურს კონვენციის ფარგლებში ყველაზე ფართომასშტაბიანი თანამშრომლობის რეალიზების შესაძლებლობა ჰქონდეს, როგორც მის პრეამბულაშია გაწერილი და ამგვარად მოახდინოს რეაგირება ამ უნიკალურად გლობალურ გამოწვევაზე. საქართველოს მადლობას უხდის სამიტის პრეზიდენტ ქვეყანას და ყველა ჩართულ მხარეს თანაგრძნობის ჯგუფების და წინსვლის სურვილისთვის, რათა სამიტის დღის წესრიგის შემოთავაზებული ცნებები შესრულდეს, მათ შორის თანაბარი გეოგრაფიული წარმომადგენლობის საკითხი დაკმაყოფილებით. საქართველოს მოუთმენლობელი სამიტის პრეზიდენტ ქვეყანასთან და ჩვენ პარტნიორთან მუშაობას ამ საკითხების მოსაგვარებლად თანამშრომლობის გამჭირვალობის და თანასწორობის საფუძველზე. ამ ბრძოლაში არავინ უნდა გამოგჩეს. საქართველოს მოუთმენლობელის წინამდებარე სამიტის თამამდა მასშტაბურ შედეგებს, რაც მკვეთრად წაწევს წინ ჩვენი კოლექტიურ ამბიციას კლიმატის სფეროში და დაგვეხმარება პანდემიიდან გამოსვლაში უფრო მწვანე, უფრო ძლიერი და მეტად უსაფრთხო შედეგებით, ვიდრე ოდესმე ქონია. მომავალ თაობას ჩვენი იმედი აქვს და ჩვენ დანაპირები უნდა შევუსრულოთ. მადლობა. ძალიან კარგი და საინტერესო შეხვედრა ჰქონდა ევროპის განვითარების ბანკის პრეზიდენტთან. საუბარი, რა თქმა უნდა, შეეხო ეკონომიკურ გამოწვევებს და იმაზე, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ამ გამოწვევებთან გამკლავების პროცესში. აღინიშნა მისი მხრიდან, რომ მან რა თქმა უნდა აღნიშნა არჩევნების დასრულება და თქვა, რომ აუცილებელია ამჟამად ქვეყანაში პოლიტიკური სტაბილურობა, რომელიც აუცილებელია ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის და იმ ამბიციური ეკონომიკური პროექტების განხორციელებისთვის, რაც ქვეყანას აქვს. ხმაური დაპირისპირება იყო ბათუმში ნომერ მე-7 საარჩევნო უბნის შედეგების გადათვლისას. სიტყვერი და ფიზიკური დაპირისპირება ერთ-ერთ დამკვირვებელთა და ჟურნალისტს შორის უკში გადაიზარდა. დაძაბულობის და დაპირისპირების მიზეზი ძირითადად ბათილი ბიულეტინები იყო. გაუშვით ეს როგორ? მიგარეთ ყველა. როგორ მეტალ ხალხს საერთოდ? ოფის თავშობარე. ჩემით გავალ. ბიულეტენზე აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთ პოლიტიკურ პარტიას აგინებს ამომრჩეველი. ჟურნალისტმა მოითხოვა ამ ფაქტის დაფიქსირება და არ მიცა საშუალება, რომ დაეფიქსირებინა ჟურნალისტს ეს ფაქტი და მის ოპერატორს. იმიტომ რომ წინააღმდეგობა გაუწიე. თამაღლაც მომივიდა. რა თქმა უნდა, გადაღებასაც ვიხდეთ და ობიექტურად გაშუქებას ვითხავ. პერიოდა კომისიის მუშაობაში, ანუ გადაჭრის პერიოდში საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობაში ერეოდა და იწევდა ხმას. პირველად დაიწყეთ ბათილი ბიულეტენების პაკეტების გახსნა, მხოლოდ ბათილ ბიულეტენებში აღმოჩნდა მცირე ცდომილება, რაც უკავშირდება იმას, რომ ბიულეტენი, რომელიც ბათილად მიიჩნია საოფლო საარჩევნო კომისიამ, გამოიწვია აურზაური და ხმაური. მხოლოდ 6 ბიულეტენი დაფიქსირდა ასეთი, საოლქო საარჩევნო კომისია ამ ბიულეტენების შესახებ იმსჯელებს და მიიღებს გადაწყვეტილებას. საწმინდის 31 საარჩევნო უბანზე კალაძის ხმები მელიას ჩაუთვალეს. შეუსაბამობა გადათვლის შემდეგ გამოვლინდა. როგორ აღმოჩნდა, კახი კალაძის ხმები ნიკა მელიას მხარეს. შეუსაბამობა ხელახალი გადათვლის შემდეგ გამოვლინდა. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის დალუქულ ბიულეტინებში ქართული ოცნების კანდიდატის მხარდამჭერებს მიაკნეს. ნიკანორ მელიას შეკვრის დათვლა, როდესაც დაიწყო, შევამჩნიე, რომ ერთი შეკვრა, ანუ 10 ცალიანი შეკვრა იყო კალაძის ნაწილიდან, ანუ კალაძის შეკვრა იყო ნიკანორ მელიას ხმებში შერეული და საბოლოო ჯამში ამან გამოიწვია ის, რომ ნიკანორ მელიას დააკლდა 10 ხმა, რაც ნიშნავს იმას, რომ დაემატა კახი კალაძეს. ხელახალი გადათვლის დროს აღმოჩნდა ხარვეზი, რაც გულისხმობს იმას, რომ ნომერი 51 სუბიექტის კახა კალაძის ხმების
10 ცალი ბიულეტენი აღმოჩნდა ნიკანორ მელიას ხმებში. ხმების გადატანა მოხდა, ასე ვთქვათ, შედგენილი არის ამასთან დაკავშირებით აქტი, რის საფუძველზეც საოლქო საარჩევნო კომისია განკარგულებით შეიტანს ცვლილებას. პირველ შემთხვევაში 353 ხმა ჰქონდა ნიკანორ მელიას, ეხლა 10 დააკრა და იქნება 333, ხოლო 10 ხმა დაემატა და კახა კალაძის ხმების რაოდენობა გახდა 469. ატლანტიკური საბჭო, საქართველოს რეფორმების ასოციაცია, საფარი, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა, მედიის განვითარების ფონდი და კიდევ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია თვითმმართველობის არჩევნებს აფასებენ, როგორც დაბალი დემოკრატიული სტანდარტით ჩატარებულ არჩევნებს. განცხადება ვრცელდება და მხოლოდ ნეგატიური შინაარსით არის გაჯერებული. საინტერესოა, რომ ზემოთ ჩამოთვლილი არასამთავრობო ორგანიზაციების უკან სააკაშვილის რეჟიმის ყოფილი მაღალჩინოსნები და მათთან დაახლოებული ადამიანები დგანან. ვის სურს რუსული ტანკის ეკიპაჟის წევრობა, როგორც აღმოჩნდა, ეს დავით დარჩიაშვილია. ოპოზიციონერი შეერთებული შტატებისგან და ევროკავშირისგან პატიმარი სააკაშვილის კერძო კლინიკაში გადაყვანის საქმეში აქტიურ ჩარევას მოითხოვს. პიტერზე მკაცრი შინაარსის პროტესტიც გამოაქვეყნა, მერე კი ჩაასწორა. ტანკებთან დაკავშირებული ნაწილი კი წაშალა, თუმცა კრიტიკული ტონი არ გამკრალა. სააკაშვილი საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი საქართველოს ციხეში შიმშილობის განკვდება. თუ არაფერს გააკეთებთ, მირჩევნია ვიყო რუსული სატანკო ეკიპაჟის წევრი, ვიდრე ევროკავშირის ან შეერთებული შტატების მომხრე, როგორც ადრე ვიყავი. ევროკავშირისა და აშშ საქართველოს ურთიერთობებში ამაზე მეტად არაფერია მნიშვნელოვანი. ასეთი ფიგურების ესე დაკარგვა საშინელ კვალს დატოვებს ჩვენს კოლექტიურ მენტალიტეტზე. და ეს სავსებით შესაძლებელია, რომ ქალბატონ დეგნანს ან ბატონ ჰარცელს არ ესმოდეთ, თუ კი საერთაშორისო თანამეგობრობა ამას ვერ ხვდება, საით მიექანება საქართველო, ხო? ნუ მაშინ აი ყველაფერი მოსულა, მათ შორის აი ესეთი წარმოუდგენელი ამბებიც, როგორიც იმ Twitter-ში აღწერა. დასავლური ორიენტაცია ევროკავშირი, ნატო, ეს არ არის მათი ღირებულებითი ნაწილი, ეს არის მათი პოლიტიკური ნაწილი, რომელიც იმის მიხედვით, რაც არის საჭირო იმ მომენტში, იმის მიხედვით ირჩევენ. ღირებულებრივი, ასე ვთქვათ, ერთგულება რუსულ საქმესთან, რუსულ პრინციპებთან სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში გამოჩვევის ხოლმე. უნიჭო კაცი არ არის დარჩიაშვილი, ასე საზოწარკვეთამდე საიდან მივიდა. მე მაგაზე კომენტარს ვერ დავაკეთებ. მე ვფიქრობ, რომ აფილირება რუსეთთან და რუსულ ტანკში ჯდომასთან არ არის მისასალმელი. სპეციალური პენიტენციური სამსახურის განცხადებით ნიკა გვარამიას მიერ გავრცელებული ბრალდება თითქოს მიხეილ სააკაშვილის გორის ჰოსპიტალში გადაყვანა იგეგმება სიმართლეს არ შეესაბამება. უწყება მოუწოდებს ყველას გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისა და საზოგადოების შეცდომაში შეყვანისგან თავი შეიკავონ. ნიკა გვარამიას მიერ გავრცელებული ბრალდება თითქოს მიხეილ სააკაშვილის გორის ჰოსპიტალში გადაყვანა იგეგმება სიმართლეს არ შეესაბამება. მოუწოდებთ ყველას თავი შეიკავონ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისა და საზოგადოების შეცდომაში შეყვანისგან. ნათქვამია პენიტენციური სამსახურის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. მიხეილ სააკაშვილის ადვოკატის ნიკა გვარამიას განცხადებით, აქვთ ინფორმაცია, რომ სააკაშვილის გორის ჰოსპიტალში გადაყვანა იგეგმება, სადაც შესაძლოა ეგრეთ წოდებული ოსური სპეცრაზმის მიერ სააკაშვილის გატაცება დაიგეგმოს. რუსთავის მე-12 პენიტენციურ დაწესებულებასთან მოქალაქეები მიხეილ სააკაშვილის მხარდასაჭერ აქციას მართავდნენ. ერთ-ერთი მოქალაქე ნინო მჭედლიძე ამბობს, რომ პროტესტის ნიშნად შიმშილობას იგი თავად იწყებს და არ შეწყვეტს მანამ, ვიდრე მიხეილ სააკაშვილის უფლებები დაცული არ იქნება. ნინო მჭედლიძესთან ერთად პროტესტის ამ ფორმას კიდევ ერთმა მოქალაქემ მიმართა.